მოგთავაზებთ ქართველი ფორვარდის, საფრანგეთში გაზრდილი ქართველი ფორვარდის გიორგი მიქაუტაძის ინტერვიუს, რომელიც ამჟამად ბელგიურ სერენში თამაშობს. მან წელს 18 შეხვედრაში 11 გოლის გატანა მოახერხა. მორიგი წარმატებული სეზონი ჰქონდა ბელგიის იუპილარ ლიგაში და ეს გახლავთ თან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მისი პირველი ქართულენოვანი და სატელევიზიო ინტერვიუ. მოდი მოусმინოთ გიორგის და დაუბრუნდებით შემდეგ პირდაპირ ეთერში. ინფორმაცია მობილურზე მივიღე, ძალიან გამიხარდა, რადგანაც გულით მინდა და ნაკრებში თამაში. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს პირველი გოლი. ჩემი პირველი გოლი იყო ნაკრებში და თან მოვიგეთ რუმინოსთან. მიჩემნა ჩემი თამაში, სხვა შეაფასოს. უბრალოდ გული მწყდება 100%-იან თამაში, ვერ ვანახე ტრამვების გამო. ყველასთან კარგი ურთიერთობა მაქვს და მეგობრო. ვისთანაც დამაყენებს უილი სენიორი, კარგად ვითამაშებ. დიდი სამუშაო ვიტარდება, რომ კარგი ჯგუფი შეიკრას. და ვილი სანიოლი სულ ყველაფერი აკეთებს ამისთვის. ერთ-ერთი ლიდერი ბარსელონაში, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ კომფორტულად გრძნო თავი, რომ მაგრად ვიყო და მაგრად ვითამაშო. დღესდღეობით ცუდ მდგომარეობაში ვართ, მარა ახალი წლიდან ამოვკაჩავთ. არის შემოთავაზებები, მაგრამ მომავალში ნახავთ როგორ იქნება. ასეთ ნაკრებთან თამაში დამოგება იქნება ადვილი, მაგრამ საქართველოს ნაკრებმა უნდა გააკეთოს მაქსიმალურად, რომ მოვიგოთ და კარგად ვითამაშოთ. მადლობა დიდი და მინდა რომ მოგილოცოთ თქვენ და მთლიანად საქართველოს. შობა ახალი წელი, გისურვებთ ჯანმრთელობას და მშვიდობას. შეხვედრამდე.